2354 ახალი შემთხვევა და 60 გარდაცვლილი. ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ისე მძიმეა. Ჰოსპიტალურ სექტორში თავისუფალი საწოლები აღარ არის, ამიტომ COVID დადასტურებული პაციენტები საველე ჰოსპიტლებში გადახავთ. ამ დროისთვის დიღმის საველე ჰოსპიტალში COVID ინფიცირებულთა რაოდენობა უკვე 87-მდე გაიზარდა. Პაციენტების მდგომარეობა საშუალო სიმძიმის არის, მათი ნაწილი ჟანგბად დამოკიდებულია. Დღეს დედაქალაქში კიდევ ერთი საველე ჰოსპიტალიც მოეწყო. ქავთარაძის ქუჩაზე მდებარე საველე ჰოსპიტალში გუშინ 20 პაციენტი მოათავსეს, თუმცა როგორც მედიკოსები ამბობენ, საველე ჰოსპიტალი 200-მდე ადამიანის მიღება შეძლებს. COVID დეპარტამენტი მოწყობილი არის ნატალია კონტალიანის სახელობის ცენტრის ბაზაზე. Ამ წუთში მკურნალობას აგრძელებს 20 პაციენტი, მეტილად არის ხანში შესული პაციენტები, 70 წელი უფრო გადაცილებული ასაკის პაციენტები. ძირითადად საშუალო სიმძიმის პაციენტები თანხმები პათოლოგები. შევეცდებით რომ უახლოს მომავალში საწოლ ფონდი გავზარდოთ 200 საწოლამდე. დღეს ძალიან ბევრია უკვე აქტიური შემთხვევა. ნაწილი იმართება ბინაზე, ოჯახის ექიმების აქტივობა ძალიან მაღალია და კიდევ უფრო მეტად დეცენტრალიზაციას ვფიქრობთ. მეორე ასევე არის საწოლ ფონდის მაქსიმალური მობილიზება. ბევრი პაციენტი მკურნალობს საველე ჰოსპიტალშიც, კიდევ დაემატა ერთი ჰოსპიტალი, რომელიც აქამდე არ იყო ფუნქციონირებად მდგომარეობაში თბილისში ქავთარაძის ქუჩაზე, 203 საწოლია იქ. მისი გამოყენებაც მოხდება და ასევე კლინიკები მაქსიმალურად კიდევ ცდილობენ რომ დაამატონ თავისივე შენობებში საწოლები COVID პაციენტების მართვისთვის. დღეს ქვეყანაში ორჯერ ვაქცინირებული მოქალაქის გარდაცვალების ფაქტი დაფიქსირდა. ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, რომ პაციენტს ქრონიკული დაავადებები ჰქონდა, რამაც ციცოცხლისთვის შეუსაბამო დაზიანებები მიაყენა. ეკატერინე ტიკარაძე ამბობს, რომ ეს ფაქტი პანიკის საფუძველს არ იძლევა და ძირითადად ვაქცინა ლეტალობის შემთხვევების განიცავს. მინისტრმა ინფიცირების მაჩვენებელზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ თბილისსა და აჭარაში ვითარება შედარებით დასტაბილურდა, თუმცა დადასტურებული შემთხვევების მატებას ელოდებიან რეგიონებში. მსგავსი შემთხვევა არის დაფიქსირებული, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან სამწუხარო ფაქტი, თუმცა სოფლიოში ერთეული შემთხვევები ფიქსირდება მსგავსი და ესეთი დაფიქსირდა საქართველოში, თუმცა ეს არ უნდა წარმოადგენდეს პანიკის საფუძველს, ვინაიდან ეს არის 0.001%, ძირითადში ვაქცინა გვიცავს შემთხვევებისგან. ამ პაციენტებში იყო განვითარებული სიცოცხლისთვის შეუსაბამო და სხვადასხვა დაზიანებები, რომელიც გამოწვეული იყო მათი ქრონიკული დაავადებებიდან. ჯერჯერობით მიმდინარეობს ამ ფაქტის მოკვლევა, ისევე როგორც წინა ფაქტის მოკვლევა. 100%-იანი ამ ქვეყანაზე არაფერი არ არსებობს. 290-100-დან თუ ერთი ადამიანის დაემართა COVID-ი, ისე რომ ის გარდაიცვალა, და შეადარეთ იმას, რომ ჩვენ უკვე 6000 გარდაცვლილი ქვეყანაში, ხო? ყველაფერი შედარებითია. აცრა იცავს სიკვდილისაგან. 100%-იანი სამწუხაროდ ამ ქვეყანაზე არაფერი არ არსებობს. ძიმე მდგომარეობაა ბავშვთა საავადმყოფოებში. ციციშვილის კლინიკაში კორონავირუსით ინფიცირებული 90 ბავშვი მკურნალობს, მათგან რეანიმაციაში 25 პაციენტია მოთავსებული. განსაკუთრებით მძიმეა 22 დღის ჩვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომელიც მართვით სუნთქვაზე იმყოფება. კლინიკაში არცერთი ადგილი არ არის. რეანიმაციაში 25 პაციენტი მკურნალობდა, კვლავ 25 პაციენტია. პაციენტი, რომელიც უკვე 22 დღეს არის და მართვით სუნთქვაზეა, მისი მდგომარეობა არ შეცვლილა. აქვს სეფსისი, როგორც გულში თქვი, არის გულის თანდაყოლილი მანკი, გენეტიკური პათოლოგია, ასევე ფილტვის პრინციპში ნახევარი 50% 16-ფულიანი დაზიანება COVID-ისგან და უმძიმესი ბავშვი. პედიატრული კლინიკების რესურსი მაქსიმალურად არის გამოყენებული. ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში დამატებით მოხდა საწოლების გამოყოფა, როგორც იმ კლინიკების ბაზაზე, სადაც ხორციელდებოდა COVID ინფიცირებული პაციენტების მართვა, ასევე რამდენიმე კლინიკა დაუბრუნდა მეორე ტალღის დროს არსებულ მონაწილეობას COVID ინფიცირებული პაციენტების დიაგნოსტიკასა და მკურნალობაში, რამაც მოგვცა შესაძლებლობა მნიშვნელოვნად შეგვემცირებინა დატვირთვა პედიატრულ საწოლებს. დღეისათვის დეფიციტი ამ მხრივ არ არსებობს. რთული ეპიდვითარების და გარდაცვალების რეკორდული მაჩვენებლის გამო კლინიკების ასოციაცია მთავრობას 6 რეკომენდაციით მიმართავს. ასოციაციაში თვლიან, რომ ყოველდღიურად ლეტალობის ასეთი მაჩვენებელი პატარა ქვეყნისთვის კატასტროფა, ამიტომ მოუწოდებენ ხელისუფლებას დაიწყოს 12-დან 16 წლამდე ასაკის ბავშვთა ვაქცინაცია, გამკაცრდეს რეგულაციებზე კონტროლი და პროცესში სამხედრო მოსამსახურეები ჩაერთონ. კლინიკების ასოციაცია ასევე მოითხოვს გამკაცრდეს
მოხდეს COVID რეგულაციები აეროპორტსა და სახმელეთო საზღვრებზე და მოხდეს კლინიკური მართვის პროტოკოლის განახლება. Ფული ეპიდემიოლოგიური ვითარების ფონზე არ არის გამორიცხული ქვეყანაში COVID რეგულაციები კიდევ უფრო გამკაცრდეს ამ საკითხზე საკოორდინაციო საბჭო ხვალი მსჯელებს. Ქვეყანაში გაუარესებული ეპიდვითარების გამო სტრატეგია აღმაშენებელის ლიდერი მთავრობას რეგულაციების გამკაცრებისკენ მოუწოდებს. გიორგი ვაშაძე აცხადებს, რომ შექმნილი მძიმე ვითარება არაორგანიზებულობის და ცუდი მენეჯმენტის ბრალია. ორი კვირის მანძილზე უნდა გამკაცრდეს რეგულაციები, რომ გადაცემის ჯაჭვი შეწყდეს ქვეყანაში. ამასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაფართოვდეს ვაქცინაციის შესაძლებლობა და ხელმისაწვდომობა. Და გაფართოვდეს ტესტირების შესაძლებლობას და უფასო ტესტირება უნდა იყოს შესაძლებელი. Სანამ ჩვენ ორჯერ ვაქცინირებულთა რაოდენობით არ მივახცევთ დაახლოებით 60%-იან ნიშნულს მოსახლეობის, მანამდე ძალიან რთული იქნება რეგულაციების მოხსნა. წარმოუდგენელია ამ ვითარებაში სკოლებმა მუშაობა დაიწყოს. რატო მოხდა ეს ყველაფერი? მოხდა იმიტომ, რომ დაგვიანდა ვაქცინების ჩამოტანა, მოხდა იმიტომ, რომ დაგვიანდა ვაქცინებზე ხელმისაწვდომობა მოქალაქეებისთვის. უსისტემობის, არათანმიმდევრულობის მსხვერპლია დღეს საქართველო. ლეიბორისტული პარტია ბიძინა ივანიშვილს ჰააგის სასამართლოში უჩივის. პარტიის ლიდერი ოლიგარქს და მის გარემოცვას ქართველი ხალხისთვის COVID გენოციდის მოწყობაში ადანაშაულებს და შესაბამისი სარჩელით ევროპულ სასამართლოს მიმართავს. ნათელაშვილის თქმით, ქართულმა ოცნებამ ძალაუფლების შენარჩუნებისთვის პანდემია გამოიყენა და ქვეყანაში ისეთი პირობები შექმნა, რომელიც მასობრივ სიკვდილიანობას იწვევს. ჰააგის ტრიბუნალზე გაგზავნილია სარჩელი ბიძინა ივანიშვილის და მისი გარემოსვის წინააღმდეგ ჩვენი ხალხისათვის COVID გენოციდის მოწყობის გამო. საერთაშორისო კონვენციები გენოციდს განმარტავენ როგორც ისეთი პირობების განზრახ შექმნას, რომელიც იწვევს მასობრივ სიკვდილიანობას და დღეს აი ამ განზრახ შექმნილი პირობებით რო ძალაუფლება შეენარჩუნებინა, რო ხალხი მიტინგზე არ გამოსულიყო, არ შემოიტანა განზრახ ვაქცინები, არ გადააწყო ჰოსპიტალური სექტორი, 7000 ცხედარის სახეზია, 1000ობით ადამიანი განწირული მიერთებულია ფილტვების სავენტილაციო აპარატს და ყველაფერ ამ გენოციდის, ანუ მოსახლეობის მასობრივი მოსპობის ორგანიზატორი, სული შამდგმელი გახლავთ. მხოლოდ და მხოლოდ ბიძინა ივანიშვილი. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა სინოფარმით აიცრა. თიახულედიანმა ვაქცინა რუხის რესპუბლიკურ საავადმყოფოში გაიკეთა. მან მოსახლეობას, განსაკუთრებით კი ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებლებს ვაქცინაციისკენ მოუწოდა. დღეს მე ავიცერი რუხის კლინიკაში, სადაც აფხაზეთის ოკუპირებულ რეგიონში მცხოვრებ ნებისმიერ მსურველს შეუძლია ჩაიტაროს ვაქცინაცია გამარტივებული გზით წინასწარი რეგისტრაციის გარეშე. დღეს მე ავიცერი, როგორც ჩემი საკუთარი, ასევე ჩემი გარშემო მყოფთა უსაფრთხოებისთვის, რაც არის ერთადერთი გზა მსოფლიოში დღესდღეობით, რომ დავიცვათ ერთმანეთი და დავამარცხოთ პანდემია. მე მინდა მოვუწოდო გამყოფი ხაზის ორივე მხარეს მცხოვრებ მოსახლეობას, ისევე როგორც სრულიად საქართველოს, რომ ავიცრათ ერთმანეთისთვის. საქართველოში შესაძლოა კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის მესამე დოზით აცრა დაიწყოს. ჯანდაცვის მინისტრის თქმით, ამ საკითხზე მიმდინარე კვირაში იმსჯელებენ და შესაძლოა პროტოკოლში განისაზღვროს ჯგუფი, რომელიც ვაქცინის მესამე დოზით აიცრება. ეკატერინე ტიკარაძე ამბობს, რომ აღნიშნული ცვლილება მსოფლიოს პროტოკოლებში უკვე შევიდა და გადაწყვეტილება გარკვეული ჯგუფების მესამე დოზით ვაქცინაციაზე მიღებულია. რაც შეეხება მასიურად მესამე დოზების გამოყენებას, მინისტრის თქმით, ამასთან დაკავშირებით მსჯელობა ჯერჯერობით არ მიმდინარეობს. ფაიზერის მესამე დოზამ ვირუსისგან დაცვა 60 წელს გადაცილებულ პირებში მნიშვნელოვნად გააუმჯობეს. ამის შესახებ ისრაელის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გამოქვეყნებულ კვლევაში აღნიშნული. კვლევის თანახმად, მესამე დოზის მიღებიდან 10 დღის შემდეგ ვაქცინირებული პირები 4ჯერ უფრო დაცულები იყვნენ, ვიდრე ისინი, ვისაც ვაქცინის ორი დოზა ჰქონდათ გაკეთებული. ისრაელმა 60 წელს ზემოთ პირების მესამე დოზი დაცრა 30 ივლისს დაიწყო. ხუთშაბათიდან კი ეს ასაკობრივი ზღვარი 40 წლამდე დაძია. ამასთან
მესამე დოზით ვაქცინირების საშუალება მიეცათ ორსულებს, მასწავლებლებს და მოხუცთა თავშესაფრის თანამშრომლებს. მესამე დოზა მოქალაქეებს მეორე დოზის მიღებიდან სულ მცირე 5 თვის გასვლის შემდეგ უკეთდებათ. სამდღიანი ძებნის შემდეგ მდინარე რიონში 10 წლის ბავშვის ცხედარი იპოვეს მოზარდი აბაშის მუნიციპალიტეტის სოფელ კეთილარში მდინარე რიონში ბანაობისას წყალში გაუჩინარდა. უწყების ცნობით სამძებრო სამუშაოები როგორც წყალში ასევე მდინარის სანაპიროზე მიმდინარეობდა. რიონის სანაპიროზე 4 არასრულწლოვანი მდინარემ რამდენიმე დღის წინ გაიტაცა. მეთევზეებმა სამის გადარჩენა მოახერხეს. დღეს კი 10 წლის ლუკას ცხედარი მდინარეში იპოვეს. ბავშვები თამაშობდნენ ნაპირზე, ერთმანეთს გამოეკიდნენ და შემთხვევით შევიდნენ ღრმა წყალში. შემდეგ ცურვა არიცოდნენ და გაიტაცა მდინარე. შემდეგ ორი კაცი იქვეთებზაობდნენ, სამი გადაარჩინეს, 4 იყვნენ, სამი გადაარჩინეს, ერთი გაიტაცა დინება. ხოდა დღეს მესამე დღეა ვიპოვეთ, იპოვეს მაშველებმა, ადგილიდან სადაც დაიღუპა, იქიდან 8 კილომეტრი არის ნაკლობში. არ ექსპერტიზა არ სახში მყავს პირდაპირ, ხა ექსპერტიზა არ უჭირდება მაგასთან. ანუ პრეტენზია რამე არ გექნება. არა, უბრალოდ შემთხვევა იყო და ფაქტი იმს გავს რომეს არ აქვს მომსა ექსპერტიზა დაწყვილა ბავში გამჭრათ არა საჭირო. ბორჯომში მასპინძლის მიერ სტუმრად მყოფი პირის მკვლელობის ფაქტზე მამაკაცი დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ბრალდებულმა ნაცნობს გუნკერდის არეში სასიკვდილო ჭრილობა ცივი იარაღის გამოყენებით მიაყენა. დაჭრილი მამაკაცი ადგილზე გარდაიცვალა. პოლიციამ დანაშაულის ჩადენის იარაღი დანა ნივთმტკიცების სახით ამოიღო. განზრახ მკვლელობაში ბრალდებულს 7-დან 15 წლამდე ვადით პატიმრობა ემუქრება. პოლიციამ ჯამთელობის განზრახ მძიმე დაზიანების ბრალდებით ამბროლაურში ერთი პირი დააკავა. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა მიმდინარე წლის 21 აგვისტოს კოსტავას ქუჩაზე ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე 1999 წელს დაბადებული პირი ცივი იარაღის გამოყენებით დაჭრა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. დაჭრილი მამაკაცი საავადმყოფოში გადაიყვანეს, სადაც შესაბამისი სამედიცინო დახმარება გაეწია. სისხლის სამართლის საქმეს კიდევ ორი ბრალდებული ყავს. საგამოძიებო უწყება წარსულში ნასამართლე ვპირებს დანაშაულის შეუტყობინებლობას ედავება. კიევში ოფიციალური ვიზიტით მყოფი საქართველოს პრემიერ-მინისტრი ევროპული საბჭოს პრეზიდენტ შეხვდა ირაკლი ღარიბაშვილსა და შარლ მიშელს შორის შეხვედრა ყირიმის პლატფორმის სამიტის ფარგლებში გაიმართა. რაზე ისაუბრეს მხარეებმა არაფორმალურ შეხვედრაზე უცნობია. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით საქართველოს დელეგაციის ვიზიტი უკრაინაში 21 აგვისტოს დაიწყო. ვიზიტის ფარგლებში ირაკლი ღარიბაშვილი უკრაინის პრეზიდენტ ვლადიმერ ზელენსკის, უკრაინის პრემიერ-მინისტრს და უმაღლესი რადას თავმჯდომარეს შეხვდა. რუსეთის აგრესია და მცოცავი ოკუპაცია საქართველოს პრემიერ-მინისტრი ყირიმის პლატფორმის სამიტზე სიტყვით გამოვიდა. ირაკლი ღარიბაშვილმა რუსეთის მიერ 13 წლის წინ საქართველოზე განხორციელებულ აგრესიაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ რამდენიმე წლის შემდეგ საქართველოს მსგავსად იგივე ბედი უკრაინამაც გაიზიარა. მისი თქმით, მიუხედავად არსებული საფრთხეებისა, საქართველო და უკრაინა განაგრძობენ გზას ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ. 13 წლის წინ რუსეთის ფედერაციამ ფართომასშტაბიანი სამხედრო შეტევა განახორციელა საქართველოს წინააღმდეგ, რომლის დროსაც ასობით სამოქალაქო და სამხედრო პირი დაიღუპა. ათობით ქართული სოფელი ცეცხლში დაიფერფლა და ასობით ათასი ეთნიკურად ქართველი სახლებიდან განიდევნა. შედეგად რუსეთს ოკუპირებული აქვს საქართველოს ორი განუყოფელი რეგიონი. ამ სვლამ შეარყია მთელი ევროპული უსაფრთხოება და კანონებზე დამყარებული საერთაშორისო წესრიგი. მოგვიანებით 2014 წელს უკრაინა მათ იგივე ბედი გაიზიარა. უსაფრთხოების სფეროში არსებული რისკების მიუხედავად საქართველო და უკრაინა განაგზობენ სტრაფვას ევროპული და ევროატლანტიკური სტრუქტურებისკენ. საქართველო კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარების ერთგულია. ჩვენ განზრახული გვაქვს უფრო ფართო პროაქტიული ხედვა შევიმუშაოთ კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების მიზნით. ამაზე პასუხისმგებლობა ავიღეთ ჩვენი ხალხის წინაშე და ამ გზას მყარად ვადგავართ. პარალელურად დემოკრატიული რეფორმების ცალსახა კონსოლიდაციისკენ მივდივართ.
ადგრადი ეკონომიკური განვითარებით, ევროპული და ევროატლანტიკური მისწრაფებებით. რაც არ უნდა ეცადონ ოპონენტები ჩვენი განვითარების შეფერხებას, ჩვენ უფრო მეტად შევუტევთ. ისტორიას მრავალი გამოცდა ახსოვს, მაგრამ გამოწვევას არასოდ ეს გავუტეხი ვართ. ამ ფონზე ვიმედოვნებთ, რომ ყირიმის პლატფორმა მნიშვნელოვან ტრიბუნად იქცევა, რომელსაც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები მხარს დაუჭერენ და ხანგრძლივი ეფექტი ექნება შავი ზღვის რეგიონში არსებული გამოწვევების წინააღმდეგ. და ბოლოს, ერთობლივი ძალისხმევით და სტრატეგიული მიდგომით, ჩვენ შევძლებთ შავი ზღვის რეგიონის შესაძლებლობების რეგიონად გარდაქმნას, სადაც ეკონომიკა აყვავდება და ხალხი კეთილდღეობას იგრძნობს. გიორგი გახარიას პარტია ხელისუფლებას ზეწოლაში ადანაშაულებს. პარტია საქართველოსთვის აჭარის რეგიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელის ინფორმაციით, მართველი გუნდის წარმომადგენლები მათ კანდიდატებს რიგ შემთხვევაში გახარიას გუნდის დატოვების სანაცვლოდ სოლიდურ თანხას სთავაზობენ. ირაკლი მიქელაძემ დღეს გამართულ ბრიფინგზე კონკრეტული გვარები არ დაასახელა, თუმცა აღნიშნა, რომ მიუხედავად ამ ადამიანების დაშინებისა, ისინი მათ აფრთხილებენ და ინფორმაციას აწვდიან. მინდა მივმართო ხელისუფლებას. რა ტიპის ძალადობაც არ უნდა განხორციელდეს, რა ტიპის ზეწოლაც არ უნდა განხორციელდეს, რა ტიპის მოსყიდვა და შანტაჟიც არ უნდა განხორციელდეს, ჩვენ თქვენ ნამდვილად ვერ შეგვასრულებთ. და აუცილებლად ქართველი ხალხი გიპასუხებთ არჩევნებზე და ეს პასუხი იქნება თქვენი ხელისუფლების ცვლილება. კონკრეტული ჩანაწერები რა თქმა უნდა არ გვაქვს, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზს ვუსვამ, რომ ადამიანები, რომლებთანაც მიმდინარეობს ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობა, მათი მხრიდან მოდიან ჩვენთან და აღნიშნულად დაკავშირებით აკეთებენ განცხადებას. გიორგი გახარიას პოლიტიკური გუნდი თავისი განცხადებებით, შინაარსით და პათოსით გაიგივდა ნაცმოძრაობასთან. ასე პასუხობს ბრალდებებს ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი გიავოლსკი. მისივე შეფასებით, მსგავსი განცხადებების მიზანი მხოლოდ ყურადღების მიქცევაა. შეჯიბრია სკანდალურობაში ოპოზიციურ პარტიებთან და ნაცმოძრაობასთან, რაც მთავარია, გაიგივდა უკვე თავის განცხადებებით, შინაარსით და პათოსით გახარიას პოლიტიკური გუნდი. თუ კი რაიმე გააჩნიათ, უნდა მიმართონ ორგანოებს და გამოვიდეს კონკრეტული პიროვნება და დაასახელოს კონკრეტულად, როდის განახორციელეს და რა სახის ზეწოლა იყო განხორციელებული და მე მათ შორის აი ამ დიდი თანხების სანაცვლოდ. ევროპულმა საქართველომ რეგიონებში მერობისა და საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატები წარადგინა. მათ შორის არიან ოპოზიციურ პარტიებთან კონსულტაციების შედეგად შეთანხმებული საერთო კანდიდატებიც. ოპოზიციურ პარტიაში დარწმუნებული არიან, რომ 2 ოქტომბრის რეფერენდუმზე ამომრჩეველი სწორ არჩევანს გააკეთებს და ქართულ ოცნებას დაამარცხებენ. ეს არ არის ჩვეულებრივი არჩევნები. საფრთხემ, რომელსაც ივანიშვილის რეჟიმი წარმოადგენს ჩვენი ქვეყნისთვის, იმ ზღვარს მიაღწია, როცა თითეული დღე ამ ხელისუფლების ძალაუფლების შენარჩუნებისა უდიდეს ხიფათს უქმნის თაობების მომავალს. ამიტომ უწოდებთ ამას ჩვენ ისტორიულ ვალდებულებას. დღეს ჩვენ ვყავს გარემტერი, რომელიც ჩვენ დამოუკიდებლობას პირდაპირ ემუქრება და ვყავს ხელისუფლება, რომელიც მზად არის ძალაუფლების შენარჩუნებისთვის ყველაფერზე წავიდეს და მტერი გააძლიეროს. ევროპულმა საქართველომ ძალიან ბევრი გააკეთა ოპოზიციის კოორდინაციისთვის. მე ვფიქრობ, ჩვენი კონტრიბუცია, ჩვენი წვლილი ძალიან დიდი და მნიშვნელოვანია. საქართველომ თუმას სურს გააგრძელოს განვითარების გზა, თუმას სურს ჰქონდეს ღირსეული ადგილი ცივილიზებულ სამყაროში, თუმას სურს გაუმკლავდეს ოკუპაციას და სურს, რომ ეკონომიკურად დადგეს ფეხზე ჩვენი მოსახლეობა და არ იყოს თავარი ამოცანა საქართველოდან გასვლა. ასეთ ვითარებაში, ასეთ სიტუაციაში, მიუხედავად ყველა ინსტრუმენტისა, რომელსაც ხელისუფლება გამოიყენებს, დარწმუნებული ვარ, ხალხის ნება იქნება მთავარი. 2 ოქტომბრის რეფერენდუმი ვერ შედგება საქართველოს მოქალაქეების აქტიური მონაწილეობის გარეშე. ერთადერთი შანსი, რომელიც დარჩა ქართულ ოცნებას, ეს არის მხოლოდ ჩვენი მოქალაქეების პასიურობა. ამიტომ თითოეულ მოქალაქეს პირდებით, რომ ოპოზიციური პარტიები ყველაფერს გავაკეთებთ, მიუხედავად ასაკისა, მიუხედავად ჯანმრთელობისა, მიუხედავად ენი მდგომარეობისა, მოგცეთ საშუალება, მონაწილეობა მიიღოთ თქვენი სურვილის შემთხვევაში მომავალ არჩევნებში. თითოეულ მოქალაქეს ვეუბნები, რომ მოვიდეს და ხმამიცეს, ვისაც უნდა მას ოღონდ არა ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ ქართული ოცნების გზა ეს არ არის ქვეყნის განვითარების გზა.
ნაციონალურმა მოძრაობამ ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებისთვის რეგიონებში მერობის კანდიდატების მეორე ნაწილი დაასახელა. მათ შორის არიან ახალი და ძველი სახეები. კანდიდატების საზოგადოებას ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარემ გააცნო. ნიკა მელიას განცხადებით, რიგ ქალაქებში მათი პარტია მხარს დამოუკიდებელ კანდიდატებს დაუჭერს. თბილისის მერობის კანდიდატი ამბობს, რომ ოქტომბრის არჩევნები ცვლილებებისთვის მნიშვნელოვანი თარიღია. ქვეყანა არის გასათავისუფლებელი და ქვეყანა უნდა გამოვტაცოთ ადამიანს, რომელმაც მიიტაცა სახელმწიფო, რომელიც მას არ ეკუთვნის და ვის ეკუთვნის? ეკუთვნის ქართველ ხალხს. 2 ოქტომბერს შესაძლებლობა მოეცა ყველა თანამედროვე ქართველს შეიტანოს უდიდესი მეტი ძლომის წვლილი ამ ქვეყნის სახელმწიფოებრიობის მშენებლობაში.